წყალი რამდენი ჭიქა უნდა მიიღო დღის განმავლობაშიო. თამთა ინდივიდუალური არის წყლის მიღების ნორმა. დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენ კილოგრამს იწონით, როგორი არის თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა, მაგალითად ფიზიკურად აქტიური ხართ, ვარჯიშობთ თუ უბრალოდ მთელი დღის მანძილზე გრილ ოფისში ან სახლში გიწევთ ყოფნა. ანუ სხვადასხვა ფაქტორებს აქვს მნიშვნელობა. თუმცა მაინც საშუალო ნორმა, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს უსაფრთხო და ყველასთვის საჭირო ნორმად, ეს არის ლიტრ ნახევრიდან 2 ლიტრი სითხე. წყლის დალევას რაც შეეხება, აქ ერთ რჩევას მოგცემთ კიდევ, რომ არასდროს არ დალიოთ ერთიანად თქვენთვის მისაღები ნორმა წყლის. ეცადეთ, რომ დღის მანძილზე ნელ-ნელა ყლუპ-ყლუპობით გადაანაწილოთ აი ეს სითხე, ასე უფრო შეიწოვს ორგანიზმი. თუ დამიწერთ კომენტარებში, ზუსტად რამდენი კილოგრამი ხართ, თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორია და რამდენად ფიზიკურად აქტიური ხართ, აი ასე უფრო ზუსტად გეტყვით თქვენთვის მისაღები წყლის ნორმას.